Kazansu kojim kredit varate bi trogorgis nego da bolo privrat keshim. Magram dresto chven chavili, Dabianis kuchaze, Lermontovis kuchaze, es ganmalobashi gakharjuli. Araperi gaketebulo. Centralurma khelisuplebam jer kide 90-ian tslebidan aigo cholebit khalakis khoneba datvirta kerzo bankshi. Da ramokhteboda im shetkhovashi tuki vals ar moimsakhureboda meria. Ratkma unda materialuri aktivi gadetsvisakhneda, rikats itsonebet tavs. Es qoloperi gamoqelebuli igo imistvis. Ай ეს არის დემოგრაფიული სურათის ხელოვნურად შეწყვის 15000 კვადრატული მეტრი ძველი თბილისის უფანოს ზონაში მოგესენებათ კოლოსალური საარჩევნო კოალიცია ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია ვაგრძელებთ მოსახლეობასთან შეხვედრას ამ შეხვედრის ციკლში ჩვენ დღეს ვიმყოფებით დიღმის მასივში პირველ კვარტალში სადაც ხვდებით ადგილობრივ მოსახლეობას და ვეცნობით აქ არსებულ პრობლემებს უნდა გითხრათ რომ პრობლემები არის იდენტიფიცირებული სწორედ იმ მიმართულებით რაც გულისხმობს სოციალურად დაუცველთა ძალიან ძიმე უკიდეროსად გაჭირებულ მდგომარეობას უსაქმურობას დაუსაქმებლობას იმ ახალგაზრდებისა რომელთა რიცხვი 73% პრაქტიკულად დაუსაქმებელია და ეს არის კრიმინოგენული ვითარების გამოწვევის ერთ-ერთი მთავარი პროვოცირებელი ფაქტორი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ აქაც პრობლემა არის კოლამდელი აღზრდის ობიექტის არარსებობა, იმიტომ რომ ოპტიმიზირებული იქნა თბილისში 58 ობიექტი და მათ შორის დიღმის მასივიც განიცდის ამის უკმარისობას და ასევე პირველადი ჯანდაცვის ობიექტის უხარისხო მუშაობა. და ესეც დაკავშირებულია მერიის მხრიდან გარკვეულ უპასუხისმგებლობასთან, როდესაც მოხდა გასხვისება პირველადი ჯანდაცვის ობიექტებისა, პოლიკლინიკებისა და რამაც გამოიწვია მნიშვნელოვანი კლება ჯანდაცვის ხარისხის, პრევენციული ჯანდაცვის ხარისხის. ამიტომ ჩვენ პირდებით მოსახლეობას, ჩვენი მოსვლისთანავე, ყველა ის საკითხი რა თვითმართველობის წინაშე არსებობს და მათ შორის არის სკოლამდელი აღზრდის ობიექტების დაბრუნება თავის ადგილას, პირველ ჯანდაცვის ობიექტების აღდგენა და ხარისხიანი ჯანდაცვის მიწოდება იქნება აღდგენილი და უზრუნველყოფილი 100%-ით. დღევანდელ შეხვედრაზე ერთი იმას გეტყვით, რომ მე მადლობელი ვარ ამ ხალხის, ვინც შეწუხდა და გამოვიდა, პირველ რიგში თავის ოჯახის გამო, მე თავის შვილების და შვილიშვილების ბედნიერ გამომდინარე, რომ არ არის ეს ქვეყანა ისე აწყობილი, როგორც უნდა იყოს. პირველ რიგში ქალაქის თვითმართველი უნდა გამომდინარე, არ არის პიროვნების ქალაქში, არც არის ეზოები მოწყობილი, არ არის პიროვნები, გზები არის დაცული მოვალებაში და სოციალურად დაუცველი ხალხის კატეგორია იმატებს და იმატებს ყველა დღე.